აბსოლუტურად ყველგან გუსტავში და მთელ საქართველოში მოსახლეობას უკიდურესად უკიდს. დღეს ჩხონედელის დასახლებაში კონდა შეხვედრა მე-11 რაიონში, ეხა მე-11-ში ვარ და კიდევ რამოდენიმე შეხვედრა გვექნება. და არ ჩაივლის, არ დარჩება უბანი და საცხოვრებელი ადგილი, სადაც არ მივალთ და მოსახლეობას არ მიგუსმენთ, რომელიც ბედის ანაბარათაა მიტოვებული. ძალიან სამწუხაროა, რომ რუსთავმა თავისი ისტორიული ფუნქცია დაკარგა და არათუ ქვეყნის ეკონომიკაში, არამედ ქალაქის ეკონომიკაშიც კი ვერაფერი ვერ შეაქვს და მოსახლეობა უკიდურესად გაჭირვებულია. დღენია და გეძებენ სამსახურებს და ვერპოულობენ და ქალაქი იცლება დღითი დღე. ერთადერთი დამნაშავე ამ ყველაფერში არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, რომელიც არაფერს არ აკეთებს იმისათვის, რომ როგორც რუსთავი, ასევე მთელი საქართველო განვითარდეს და უბრალო ადამიანმა, უბრალო მაცხოვრებელმა ქალაქისათვის სოფლის შვებით ამოისუნთქოს და თავისი შრომით მოიპოვოს ის ელემენტარული, რაც მათ ესაჭიროება. უპირველეს ყოვლისა, ჩემი რუსთავში, ჩემი და დავით გირგიტაძის რუსთავში ჩამოსვლის მთავარი მიზეზი არის მადლობა უთხრათ იმ გმირ ხალხს, ვინც არც დაშინებას, არც კრიმინალური ჯგუფების მუქარას, არც დაცავების სამსახურიდან გაყრას დაექვემდებარა და მერულად მივიდა საარჩევნო უბნებზე, რომ ერთადერთი ძალისთვის დაეჭირა მხარი, რომელსაც შეუძლია რუსთავში და საქართველოში სასიკეთო და სწრაფი ცვლილებების განხორციელება საქართველოს მოქალაქის კეთილდღეობისთვის.